Azi, cu toată seriozitatea, vă spun că suveranitatea, independența. დღეს სრული სერიოზულობით ვაცხადებ, რომ ჩვენი სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა, მთლიანობა და ევროპული მომავალი საფრთხის ქვეშაა. კრემლი ასობით მილიარდ ევროს ხარჯავს დნესტრის ორივე სანაპიროზე და მის ფარგლებს გარეთ. ასობით ათასი ხმა რომ იყიდოს. ასიათასობით ადამიანს უხდიან არეულობის, ძალადობის პროვოცირებისა და მსოფლიოს დაშინების მიზნით. მოვუწოდებ ყველა მოქალაქეს, არ შეეგუონ ქვეყნის კაპიტულაციას უცხო ქვეყნის ინტერესების წინაშე. ჩვენი ეროვნული ინტერესებია მშვიდობა, თავისუფლება და ეკონომიკური განვითარება. თუ რუსეთი მოლდოვას დაიპყრობს, შედეგი პირდაპირი და საშიში იქნება ჩვენი ქვეყნისა და მთელი რეგიონისთვის. ყველა მოლდოველი დაზარალდება, მიუხედავად იმისა, ვის მისცა ხმა. ევროპა მოლდოვასთან საზღვარზე დასრულდება. ევროპული სახსრები პრუტის მდინარესთან გაჩერდება. გადაადგილების თავისუფლება შეიძლება შეწყდეს. ჩვენი მიწა შეიძლება ოდესის რეგიონში შეღწევის პლაცდარმად იქცეს. დნესტრისპირეთის რეგიონი დესტაბილიზებული იქნება. ეს მათი გეგმებია და ისინი ღიად აცხადებენ მათ შესახებ. Cu Moldova. Fondurile europene se vor opri la Prut.